ჰეპატიტით დაავადებული საქართველოს მოქალაქეები ასევე ლტოლვილისა და ჰუმანიტარული სტატუსის მქონე პირები C ჰეპატიტის სამკურნალო მედიკამენტებზე ფასდაკლებით ისარგებლებენ. როგორც ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე მარიამ ჯაშმა განმარტა, C ჰეპატიტის სამკურნალო მედიკამენტების ღირებულება საბაზრო ფასთან შედარებით 13%-ით ნაკლები იქნება. აღნიშნული დახმარებით 2015 წლის დეკემბრამდე 10000 პაციენტი ისარგებლებს. ფასდაკლებით სარგებლობისთვის პაციენტმა სოციალური მომსახურების სააგენტოს 1 თებერვლიდან უნდა მიმართოს. აღნიშნული ინიციატივას დადებითად აფასებენ თელავში ექიმი ინფექციონისტები. ძალიან მოიმატა C ვირუსულმა ჰეპატიტმა, სამწუხაროდ ეს არის ის დაავადება, ღვიძლის ის დაავადება, არა მარტო ღვიძლის, მაგრამ გამოკვეთილად პირველ ადგილზე პირველ რიგში აზიანებს ღვიძლს ის დაავადება, რომელიც თავიდანვე ქრონიკულად მიმდინარეობს და მიმდინარეობს манифестиრების გამომშვენების გარეშე. დაავადებულად ადამიანი თავს ართულის, შესაძლებელია სრულიად შემთხვევით აღმოჩნდეს ამ ვირუსის არსებობა მის ორგანიზმში. დადასტურებული C ვირუსის დაავადებულმა